ლილოს დასახლებაში ქლორის გაჟონვის შედეგად მოწამლული 18 წლის ლაშანარი მანძის მდგომარეობა კვლავ სტაბილურად მძიმეა. ამ დრომდე თბილისის სხვადასხვა კლინიკებში ქლორით მოწამლული 4 პაციენტი გადის მკურნალობას. ლაშანარი მანძის ჯანმრთელობის მდგომარეობა ტვინის შემიის გამო დამძიმდა. დღეს ხუდუშაურის კლინიკიდან გაეწერება ქლორით მოწამლული ორსული, დღესვე გაწერენ ქირურგიის ინსტიტუტის სტაციონარში მოთავსებულ ორ მაშველს. ამჟამად რეანიმაციურ განყოფილებაში ამ ცნობილი ინციდენტის შემდეგ მკურნალობას განაგრძობს ერთი პაციენტი. მისი მდგომარეობა რჩება უკიდურესად მძიმე. არის ტვინის ძალიან მძიმე დაზიანება, მეორადი დაზიანება. ამჟამად პაციენტი არის ხელოვნურ სუნთქვაზე, კომაში.